Statistikis erovnuli samsahuris monatsemebit 2024 წლის აგვისტოში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა 12%-ით გაიზარდა, ხოლო 2024 წლის იანვარ-აგვისტოში 10%-ით. მათივე ცნობით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: პროფესიული სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები, ინფორმაცია და კომუნიკაცია, მშენებლობა, საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობები, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობები და ვაჭრობა. ვიგებთ აგვისტოსთვის ეკონომიკური ზრდის წინასწარ შეფასებას, რომელიც ეფუძნება დღგ-ის გადახდელ საწარმოთა დეკლარირებულ მონაცემებს. აღნიშნული მონაცემების მიხედვით 2024 წლის აგვისტოში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 12%-ით, ხოლო 8 თვის რეალური ზრდის საშუალო მაჩვენებელი გახლავთ 10%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ: ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორი, ასევე პროფესიული სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები, მშენებლობა, საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობა, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობის სექტორი და ვაჭრობა. კლება დაფიქსირდა მიუხედავად ზრდის ტენდენციისა ენერგეტიკის სექტორში. საქსტატის მონაცემები შეაფასეს გორში რიგით მამოქალაქეებმა. გამოკითხულთა ნაწილი თვლის, რომ ეკონომიკა იზრდება. მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ ზრდა მოსახლეობის ყოველდღიურ ცხოვრებაზე არ აისახება. რა გაიზარდა, ტამალი მინდოდა, მე კიდე ვერ ვიყიდე ეს ძვირებია. რომ გაზრდილიყო ამდენი ადამიანი არ დატოვებდა ქვეყანას, მეტი არ მაქვს სატყვილი არაფერი. მე ვარ ემიგრანტე. და იქ წასული რომ ვარ, აღარ მყოფნის ისიც, რომ აქ პროდუქტი ვიყიდო. დედა მყავს ავადმყოფი, რასაც ქვია. არანაირი შეღავათი საავადმყოფოში მიმყავს, ფული უნდა გადაიხადო, წამლები უცბად დაგჭირდება, ფული უნდა გადაიხადო. მიმართულებით კი, სწორი მიმართულებით მიდის, შედარებით. შეგახსენებთ, რომ საქსტატის მონაცემებით ბოლო 8 თვეში საქართველოს ეკონომიკა 10%-ით გაიზარდა.